მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენ იმყოფებით ტარო სარხზე. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ორაკული ლენორმანი შეკითხვაზე. კი თუ არა. ასრულდება თუ არა. უყვარხართ თუ არა. რამეს გრძნობს კი თუ არა. ურთიერთობის პერსპექტივა არის კი თუ არა. Შემდეგ გადავალთ შემდეგ შეკითხვაზე. კარიერაზე და ფინანსებზე, ვისაც აი დაინტერესდება. როგორ წარიმართება თქვენი კარიერა და ფინანსები? კი თუ არა. Შემდეგ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ვისაც აი ინტერესებს ჯანმრთელობის საკითხები, ანუ გამოჯანმრთელების. კი თუ არა. Და ბოლოს სასამართლოს პასუხი განაჩენი. Როგორ გადაწყდება სასამართლო? როგორ რა გადაწყვეტილებას მიიღებს სათქვენოდ? Თქვენ კი თუ არა და აი ასე შემდეგ. Ესე იგი, ორი კითხვა. კი თუ არა. Ვისაც აინტერესებს აი ეს ორი შეკითხვა კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით. თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული. Აი ეს მშვენიერი ორაკული გაიშლება თქვენთვის. Taro Latari-ის პრინციპით მუშაობს ეს ვიდეო. Არის მათთვის, ვინც ახლა მიყურებს, ან ვინც აირჩევს ამ ვიდეოს ერთი თვის მერე, ორი თვის მერე, ერთი წლის მერე და ყოველთვის, სანამ იარსებებს ტაროს არხი. Მადლობთ, რომ მიყურებთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Ვერ შეგპირდებით, რომ ყველა სიტყვა რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც ეს არის ზოგადი გაშლა ყველასთვის, თქვენ ხართ ბევრნი, მე ვარ ერთი. Ვისაც დაინტერესდება უფრო ზუსტი პასუხი, მათ მინდა შევთავაზო პერსონალურად ტაროს გაშლა და ამაზე ვისაუბრებ ვიდეოს ბოლოში. ესე იგი, ვსვავ შეკითხვას, კი თუ არა, ჩანაფიქრის ასრულებაზე. Პირველი. უყვარხართ? Რაც გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება? Აბა ვნახოთ. უყვარხართ? Რაც ფიქრობს? Რაც გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება? Აბა როგორ ხედავს ორაკული თქვენს ურთიერთობას? Აბა ვნახოთ. Მესიჯობაში ჩანს, რომ უყვარხართ. Ნახოთ აბა. Ნახოთ, როგორ ხედავს ორაკული თქვენს ურთიერთობას? Როგორ ხედავს? Აქ მართლაც არის პერსპექტივა რაღაც კარგი ურთიერთობის. Აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, რას გრძნობს მისი ფიქრები? მისი ფიქრები რას გრძნობს? თქვენს მიმართ მას გრძნობები აქვს ძალიან ისეთი სერიოზული, ძალიან ფიქრობს სხვათა შორის, მაგრამ ეს ძირითადად შემოიფარგლება უფრო რაღაც სოციალური ქსელებით, უფრო ფეისბუქით, მესიჯებით და ასე შემდეგ. Რამდენად არის ამ ურთიერთობის პერსპექტივა? Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამას ორაკული. ვაუ, აი ნახეთ, როგორი პერსპექტივა გაქვთ თქვენ ამ ურთიერთობაში: ჰარმონიული, სიყვარული, გრძნობები და ასე შემდეგ. ეს რაც შეეხება სიყვარულის თემას, პირად საკითხებს. Შემდეგ გადავდივართ კარიერაზე, ფინანსებზე, ვისაც აინტერესებს ეს თემა. ვისაც აინტერესებს ეს თემა. კი თუ არა. Ანუ ისე წარიმართება თუ არა საქმე, როგორც თქვენ გინდათ. კარიერაში, ფინანსებში. Აბა ვნახოთ, კი თუ არა. Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ორაკული თქვენს წარმატებას კარიერული თვალსაზრისით. Აბა როგორ ხედავს ორაკული თქვენს წარმატებას კარიერული თვალსაზრისით? თქვენს კარიერაში, ბიზნესში მეტი სიფრთხილე გამოიჩინეთ, ჩემოკარგო. ვერაგობას აქვს ადგილი, მოტყუებას აქვს ადგილი. აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება
როგორ განვითარდება თქვენი აი ეს მოვლენები, როგორ განვითარდება თქვენ ცხოვრებაში, კარიერაში, ვიძახი, ესე იგი სიფრთხილ გაგაფრთხილათ, გაგაფრთხილათ ორაკულმა, რომ სიფრთხილე გამოიჩინოთ. ნახოთ აბა როგორ ხედავს ამ მოვლენების განვითარებას თქვენს კარიერაში. აი ნახეთ, რაღაცა საიდუმლო კი არა და რაღაცა ნათელი გახდება თქვენთვის, რაც აქამდე არ იცოდით. Am საქმესთან დაკავშირებით. Da, ეს როგორ იმოქმედებს ეს თქვენზე, აბა ვნახოთ, რა გავლენას იქონიებს ეს თქვენზე. Ქალი, ქალბატონი, ქალბატონი ჩანს აქ. Აბა ვნახოთ, ქალბატონი ხო არ იქნება თქვენ ხართ. თქვენ გეხებათ ალბათ, სავარაუდოდ თქვენ ალბათ ქალბატონი ხართ და ეს თქვენ საქმეზეა საუბარი. Მოდით ვნახოთ აბა თქვენი დამოკიდებულება აი ამ ფინანსებთან, ამ კარიერასთან, ამ საქმიანობასთან როგორ წარიმართება, როგორ წარიმართება. პარტნიორი, მამაკაცი, თქვენ ერთად ხომ არ ხართ აი ამ საქმეში, იმიტომ რომ იცით რა არის, ამ საქმესთან დაკავშირებით ჩანს გაცნობა მამაკაცის და თქვენი გრძნობები შემდეგ აი ამ რაღაც აი ამ საქმესთან დაკავშირებით. მოდით, ვინაიდან ეს თემა წამოიჭრა აქ, ხო, აქვე შევეკითხები, რამდენად მიზანშეწონილია, რომ აი ესეთი ურთიერთობა ქონდეთ თან კარიერა, თან თქვენ საქმესთან დაკავშირებით. ესე იგი, რა მაქვს ხედულობაში? ბიზნესი და სიყვარული თან პლუს. ბიზნეს პარტნიორები, შეყვარებულები. აბა რამდენად მისაღებია ეს თქვენთვის, თქვენი კარიერული წარმატებისთვის? აბა ვნახოთ, რამდენად მოგიტანთ ეს წარმატებას. არა, ჩემო კარგო. ეს დაასრულებს თქვენს კარიერას, გააფუჭებს. ამიტომ გისურვებთ და საერთოდ არავის არ უსურვებ. ეს ყველა მიცის რომ ბიზნესში არ არის სასურველი ესეთი რომანი და ესეთი სიყვარულობები. თუ ბიზნესში ხარ, იყავით ბიზნესში და იფიქრეთ საქმეზე. ან სიყვარულზე იფიქრეთ, ან საქმეზე. სიყვარული უფრო ცალკე, ან ბიზნესიდან ცალკე. თქვენი ბიზნესი ცალკე გქონდეთ და სიყვარული და პირადი ცალკე, ხომ გესმით? ერთმანეთში ნუაურეთ, თორემ ერთმანეთს ძალიან უშლის ხელს და ეს არის ნათელი მაგალითი მაგისი, რომ სიყვარული, ანუ გამოდის რაღაც ისეთი, რომ პარტნიორები ხართ თქვენ თითქოს აი ამ ბიზნესში და ეს აფუჭებს ამ საქმეს და ეს გაითვალისწინეთ. ხო, ეს რაც შეეხება კარიერას და ფინანსებს. შემდეგი, ჯანმრთელობა, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის საკითხები. კი თუ არა? ანუ რა მაქვს ხედულობაში? ვისაც აინტერესებს, მაგალითად, გამოჯანმრთელდება თუ არა? ღმერთმა კარგად გამყოფოთ, რა თქმა უნდა, უნდა გამოჯანმრთელდეთ. მაგრამ მაინც გაინტერესებთ, ხო? აბა როგორ წარიმართება თქვენი გამოჯანმრთელების პროცესი, როგორ დაემორჩილება თქვენი ორგანიზმი ამა თუ იმ მკურნალობას? აბა ვნახოთ, როგორ დაემორჩილება, როგორ ხედავს ამას ორაკული. ვნახოთ აბა. აბა ვნახოთ. ვნახოთ, კი თუ არა? ანუ გამოჯანმრთელება თუ არა? არა, უფრო სწორად მკურნალობაზე დამორჩილება, მოდით ასე ვთქვათ. მკურნალობის აი ამ საშუალებებზე დამორჩილება თუ არა? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ორაკული. ვნახოთ აბა, ვნახოთ. ნახოთ, ნახეთ, ჩემო კარგო, მეგობარი ჩანს აქ. სავარაუდოდ თქვენ დაემორჩილებით მკურნალობას. თქვენი ორგანიზმი მიიღებს ძალიან მეგობრულად, ასე ვთქვათ, დაუმეგობრდება იმ პრეპარატებს და კარგად მიიღებს, ერთი სიტყვით მაგისით მამინდა, და კარგად შეითვისებს და აქედან გამომდინარე, აბა ვნახოთ, ჯანმრთელობის შედეგი, გამოჯანმრთელების შედეგი. აი ნახეთ, ხანგრძლივი. რაღაცა ხანგრძლივი მკურნალობა დაგჭირდებათ, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. ამან არ შეგაშინოთ, მართლაც გამოჩნდა ავადმყოფობა, მაგრამ აი
გამოჯამთელებით მთავრდება ეს ყველაფერი. Ცოტა არ იყოს ვინერვიული ახლა ამ არკანის დანახვაზე და გავჩუნდი. Მაგრამ აი ეს გამეხარდა უკვე მერე. Ხო, ეს რაც შეეხება ჯამთელობას. Ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება. Ღვთისმადლით. Შემდეგ მეოთხე შეკითხვა. Სასამართლოს პასუხი განაჩენი. Აბა ვნახოთ როგორი იქნება სასამართლოს პასუხი განაჩენი თქვენთვის. Სათქვენოდ გადაწყდება თუ არა. Აბა ვნახოთ რა პასუხი ექნება ორაკულს ამასთან დაკავშირებით. Აბა ვნახოთ. Სასამართლოს პასუხი განაჩენი კი თუ არა. კი თუ არა. რაღაცა სიძნელეებთან არის დაკავშირებული, რაღაცა ცოტა გართულებულია აქ სიტუაცია. აბა ვნახოთ რა საშველი არის აქ, რა გზა არის აქ გამოსავალი. ვნახოთ ახლა. სიძლიერე ამოვიდა მამაკაცის სახით. აბა ახლა ვნახოთ შემდეგ კიდევ. Აი, შემოკარგო, ახლა უკვე გამოჩნდა. Არის გამოსავალი, გამოსავალი. ნამდვილად ამოვიდა ნერვიულობა, რომ თქვენ რაღაცნაირად გონიათ, რომ შეიძლება ისე არ გადაწყდეს, როგორც თქვენ გინდათ. Მაგრამ ნახეთ, გავლენიანი პიროვნება ამოდის სათქვენოდ, რომელიც სათქვენოდ მუშაობს და თქვენ სასარგებლოდ გადაწყდება სასამართლო პროცესი. Აი ესეთი იყო ეს ოთხი შეკითხვა და ძირითადი მთავარი შეკითხვა კი იყო ასეთი: კი თუ არა ჩანაფიქრის ასრულება. ჩვენ დავსვით ესეთი შეკითხვები: უყვარხართ, რაც გრძნობს ურთიერთობის პერსპექტივა? მეორე შეკითხვა იყო: კარიერა და ფინანსები. მესამე შეკითხვა იყო: ჯანმრთელობა და რამდენად დაემორჩილება თქვენი ორგანიზმი მკურნალობას. მეოთხე შეკითხვა: სასამართლოს პასუხი განაჩენი. აქაც ჩვენი პასუხი მივიღეთ. აი ეს იმუშავა თქვენთვის. ნახეთ, აჩეხვა რომ მოვჭი, აი ესეთი კარტი დაჭდა ქვემოთ. ეს არის მშვიდობიანობის, სოციუმთან ჰარმონიზაციის, საზოგადოებასთან ურთიერთობის კარტი და ყველაფერი კარგად. Ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ნორმალის გაშლა, ასეთი ინფორმაციები მოგვაწოდა. იმედი აქ მაყოფილი ხართ, მე მაგათაც მაყოფილი ვარ. მადლიერება გამოხატეთ ვიდეოს ქვემოთ დაწკაპებით, მოწონების ღილაკზე დაწკაპებით, რომ ეს აუცილებელია მადლიერების გამოხატვა ასეთ კარგ ინფორმაციებში. აგრეთვე შეგახსენებთ, ვისაც გექნებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილი, შეგახსენებთ თქვენ, ესე იგი, ჩემს ნომერს 599577383. ვიმეორებ ნომერს 599577383. WhatsApp-ში ან Viber-ში გამიმესიჯეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ ტარო თქვენთვის პერსონალურად. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებს. შეიარაღდებით ამ ინფორმაციით, ეს კიდე ნიშნავს იმას, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული. აი ესე გვეხმარება ტარო. ასეთნაირად გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.